ქალებს, რა თქმა უნდა, დიდი როლი უკავიათ ეკონომიკური გაძლიერების საკითხში, ასევე რეგიონულ განვითარებაში, გადაწყვეტილების მიღების პროცესში, მიუხედავად იმისა, რომ ახლა ისინი ნაკლებად არიან ჩართული. კარგი იქნება მათი გაძლიერება და საჭირო უნარებით აღჭურვა იმისათვის, რომ სამომავლოდ შეძლონ მათ გადაწყვეტილების მიღების პროცესში მონაწილეობა. და რაც შეეხება ახალგაზრდებს, ისინი არიან მამოძრავებელი ძალა, სამომავლოდ თუ გვინდა, თუნდაც მდგრადი გარემო, განვითარებული რეგიონი და განვითარებული ეკონომიკა.